დღეს მე წარმოვადგენ ტელევიზიას, რომელსაც 2012 წელს ანძებს უქცევდნენ და ატერორებდნენ. ამ ადამიანებს რაიონში კონკრეტული სახელი და გვარები აქვს. სწორედ ესენი აძლევდნენ დავალებებს ეგრეთ წოდებულ მედია ჯგუფებს და ალისტრახოებს. დამეთანხმებით ბატონო ბიძინა, ალბათ რომ თავად ნაციონალური მოძრაობიდან იღებდნენ დავალებებს. ძალიან სასიამოვნოა ჩემი შეხვედრა დღეს თქვენთან. თქვენ ხართ ნამდვილი მებრძოლი ჟურნალისტი და თქვენმა ბრძოლის უნარიანობამ შემიძლია დღესაც დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის. ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენს გამარჯვებაში 2012 წელს და მახსოვს როგორ მოთმინებით, როგორ ახერხებდით თქვენ მოგერიებას ამ ალისტრახოების და ამადებით მადლობა მინდა გადაგიხადოთ. თქვენ შეკითხვას რაც შეეხება რომ აი გითხავთ, მე მოკლედ მინდა გითხრათ იმ ადამიანებზე, ვინც დავალებას აძლევდა ალისტრახოებს. მოკლედ მინდა გითხრათ, რა შეიცვალა რაიონში 2012 წლის შემდეგ. ადამიანები, რომლებიც დავალებას აძლევდნენ ალისტრახოებს, 2012 წლის შემდეგ თავად გახდნენ დავალების გამცემი პირები. ალისტრახოებმა თბილი ადგილები შეუნესო, მეც მეუბნებიან ძალიან ბევრმა. და მე ვსაუბრობ უშიშროების სამსახურზე, რომელსაც ემორჩილებოდა იმ შემთხვევაში ალისტრახო. 2012 წლის შემდეგ უშიშროების სამსახური დავალებას აძლევდა უკვე ადგილობრივ ახალ ოცნების ხელისუფლებას. მე შემიძლია გესაუბროთ კონკრეტულ ფაქტებზე, კონკრეტულ სახელზე და რა თქმა უნდა ბატონო ბიძინა, უბრალოდ მე ეს დაბალი რგოლია და შეიძლება თქვენ პირადად ეს სახელი და გვარი არაფერს გაძლევთ. ეს ადამიანები წყვეტდნენ რაიონში საკადრო პოლიტიკას. ეს არის ოფიციალური სუსის სამსახური, რომელიც დებს დასკვნას ამა თუ იმ ადამიანის თანამდებობაზე დანიშვნაზე. ამიტომ არის ბატონო ბიძინა, რომ დღეს თქვენ ზესტაფონში ვერ ნახავთ გადამწყვეტილების მიმღებ პირს, რომ იყოს ახალი კადრი. მხოლოდ არის დასანახად შეცვლილი პირველი პირები. რაიონის ხელოვნებაში უშიშროების სამსახური თუ დიახ, უშიშროების სამსახური, რომელიც ამჯერად დავალებას აძლევს რაიონის პირველ პირებს. დავალებას როგორ მისცემს უშიშროების სამსახური პირველ პირებს? დილიდან საღამომდე მათ კაბინეტში ზიან, ისინი არიან მიმთითებლები. ხო არაზვიადებთ რანაირად უშიშროებას რა უფლება აქვს? გამგებელს ან გუბერნატორს უკარ ნახოს როგორ შეიძლება? გუბერნატორს არა, მე მხოლოდ ზესტაფონით შემოვიფარგლები, რაც ჩემი თვალით მინახავთ. მე იმ თქვენ ხო ზესტაფონში ხართ ხო წარმოადგენელი? დიახ, მე 1 წელი ვიმუშავე ადმინისტრაციის სამსახურის უფროსთან და უშუალო შეხება მქონდა ბუნებრივია გამგებელთან და პირველ პირებთან. მხოლოდ ეს 1 წელი იყო ის, რომ ეს სამსახური ვერ შემოდიოდა ჩემ კაბინეტში და გამგეობაში. უშიშროება ხავს ხელოვნებაში. უშიშროების სამსახურში. შემიძლია სახელი და გვარები გითხრათ, ვეფხვია იჩქიტიძე მაგალითად. ადამიანმა, რომელმაც დააკომპლექტა ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და ყველა გადაწყვეტილების მიმღები მუშაობს უშიშროებაში? დიახ, სულახლახანი ისევ დააბრუნეს იგივე სამსახურში, იმიტომ რომ თურმე არჩევნებისთვის ყოფილა საჭირო ეს ადამიანი. ამიტომ არის ბატონო და ადრესად იყო აქვე მუშაობდა ნაციონალური მოძრაობის დროს. რა თქმა უნდა 2012 წელს იყო ყველა ამ დავალების შემსრულებელი კონკრეტული ფაქტები, უამრავი კადრი მაქვს იმის, რაც ჩადიოდა ეს ადამიანი 12 წლამდე. ამიტომ არის რომ ამ ადამიანის დაკომპლექტებულ კადრებში ყველა ძველია დარჩენილი. ისინი, ვინც ახლები მივიდნენ მუნიციპალიტეტში, კვლავ შეიცვალენ, იმიტომ რომ დაბრუნდა უშიშროების სამსახურის კადრები. თქვენ კონკრეტული უამრავი მაგალითი შემიძლია ამის მოგიყვანოთ, არ ვიცი. თული მოსასმენია, გასაგებია, აბა მე შევეცდები, მაინც რამე გიპასუხო. თქვენი ანალიზი მაინტერესებს. თული მოსასმენია, რა თქმა უნდა, მესმის საზოგადოების და თქვენი მხოლოდ არჩევნების წინ ყველას 2012 წელს არჩევნების წინ შეიცვალნენ ბევრი? არა, ეხლა არის ინტერესი არჩევნების წინ ძალიან დიდი. მე ყველა ის ადამიანი ვიცი, ვინც თქვენ როგორ იცით ესე ყველა ცვლილება უშიშროებაში, ესეც საოცრება. ჩანს ეს საჯაროა ეს უშიშროების სამსახური, ესეც საჯაროა რომ ყველა ხედავს. ეს საჯარო სამსახური. თუ რაიონში ყველაფერი ჩანს, პრინციპში რამდენიმე ადამიანია. სამსახურის კაბინეტში არიან დღე და ისინი არ გადიან კაბინეტიდან, ჩემი სამსახური იყო, ჩემ დროს ვერ შემოდიოდნენ, დისკომფორტს უქმნიდი და ამიტომ იძულებული გავხდი წამოსულიყავი სამსახურიდან. ანუ თქვენი ანალიზი მინდა ამ თემასთან დაკავშირებით. დამოკიდებულება ჩემი, რასაც ამბობთ ამ ბოლოს რომ ისინი შედიან ადმინისტრაციულ ხელმძღვანელობასთან, კაბინეტებში არიან, ეს აბსოლუტურად მიუღებელია და ამისთვის არ მოსულობთ ჩვენ აქ რომ უშიშროება მართოს ქვეყანა. თუ ეს მაგალითი ესეთია და მართლა ესეა ზესტაფონში, რა თქმა უნდა, სამწუხარო ადამიანზე გარდა კრიტიკულისა არანაირი პოზიცია არ შეიძლება რომ გამაჩნდეს და არც გამაჩნია. ზოგადად გეტყვით მე სამსახურზე უშიშროების რომ მას ხელმძღვანელობს კომელაური, რომელიც არის აბსოლუტურად მოწესრიგებული კაცი და აბსოლუტურად სწორი ხელწერით ცდილობს რომ მართოს ქვეყანა უშიშროების სამსახური და არ გადააქციოს გავსად რაც ჩვენ ვიხილეთ. თუ რეგიონებში ესეთი რამ ხდება, მასაც ესმის ეს ალბათ რეაქციას გააკეთებს და ის რომ უშიშროება კარნახობს ადმინისტრაციის უფროს თქვა თან გამგებელს ეს აბსოლუტურად მიუღებელია.
გამორიცხული ანონსია. აბსოლუტურად ყველა კადრი მის მიერ არის დანიშნული. ეს როგორ იცით ახლა თქვენ ცოტა გადაჭარბებული მგონია არ გეწყინოს მე თქვენ დიდ პატივს ვსევთ მაგრამ საიდან უნდა იცოდეთ რომ ახლა ერთი კაცი ნიშნავს ყველა კადრს ეს რა დონეზე ახლა თუ უშიშროებაა ესე იგი საერთოდ არაფერი აღარ ყოფილა ეს აღარ ყოფილა უშიშროება არაერთხელ ჩემი წამოსვლის სახის დავასრულოთ და მე კიდევ გავაგრძელებდი ხო მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა თქვენ და მე რომ ყველა კადრი მისი დანიშნულია და თქვენ ესე კარგად იცით უკვე ძალიან ბევრი ეჭვს ბადებს თუმცა კვამლიო მის გარეშე არ არის რაღაც ხდება იქ და არ ხდება სასიამოვნო ერთადერთი გასამართლებელს რასაც ვიტყოდი მე თუ ძველი თანამშრომლები ბრუნდებიან პროფესიონალიზმი შეიძლება რაც ყველა დარგში ყველა მიმართულებით არის ფიქრობთ რომ გინდ პოლიცია აიღეთ პროკურატურა მით უმეტეს უშიშროების სამსახური რომ სავსეა და ნებისმიერი კაცი შეგიძლია იქ მიიყვანო და დანიშნო შესაძლებელია რომ ცვლილებები მოხდა იმიტომაც რომ პროფესიონალიზმი არ ეყოთ ახალ კადრებს და ისე მოუწიათ ძალიან ბევრი ძველი კადრის დაბრუნება და ესეც ნუ იქნება ტრაგიკული თუ მას კანონი არ დაურღვევია თავის დროზე და კანონ დარღვევაში არ არის დაფიქსირებული ხაზგამყოფად ნუ გაჩავთვლით ესეთ პრინციპულად თუ პროფესიონალი არის და მაშინაც მუშაობდა და ემსახურებოდა იმ ჯგუფს და დღესაც ჭირდება სახელმწიფოს ამაზე უარს ნუ ვიტყვით აი ამას ვიტყოდი ვთქვათ დასაცავად ამ სამსახურის მაგრამ იმ ნაწილში კატასტროფაა თუ ესენი მოდიან და დღეს პრეტენზია აქვს უშიშროების სამსახურის თანამშრომლებს რომ გამგებელს და გუბერნატორს მიუთითონ ეს კატასტროფაა ეს არანაირად აბსოლუტურად მიღებელია კარგი მე მზად ვარ ტელეკომპანია რიონი თუ შეიძლება მოდით საეთერო დროსაც გავუფრთხილდეთ გექნებათ საშუალება რომ კიდევ ჩაერთოთ და